8-9 ივნის ბათუმში საქართველოს უმასპინძლებს გაეროს გარემოს დაცვის მერვე მინისტერიალს გარემო ევროპისათვის. 56 ქვეყნის სამთავრობო, საერთაშორისო, არასამთავრობო და ბიზნეს ორგანიზაციების წარმომადგენლები შეიკრიბებიან, რათა განიხილონ ყველაზე აქტუალური საკითხები მწვანე ეკონომიკის, სუფთა ჰაერის და გარემოს დაცვითი განათლების სფეროში. ამ კონფერენციის მიმართვა ბათუმის დეკლარაცია იქნება საერთაშორისო მნიშვნელობის დოკუმენტი. ერთად შევქმნათ ჯანსაღი გარემო. ვიზრუნოთ მდგრად მომავალზე.